ეს არის ბალღი. ისევ ხეშად რო წარმოვიდგინოთ, მის ტვინში არის აქეთ ესეთი დიდი, მინდა არ მინდა, აქეთ არის შეიძლება არ შეიძლება. ხო. რაც უფრო პატარაა ბალღი, მინდა არ მინდა უფრო დიდია, ანუ იმპულსები, სიტუაცია უფრო დიდია, შეიძლება არ შეიძლება უფრო პატარაა. ნელ-ნელა ეს შეიძლება არ შეიძლება უნდა გავარჯიშდეს. იმიტომ რომ აქეთ მარტო სულ იმპულსები გვაქვს რა, მინდა არ მინდა. ხო. და ეს რაც უფრო პატარაა ბალღი, ეს ერთი რო შეიძლება არ შეიძლებაც ისედაც პატარა აქვს. და რახან ეს პატარაა, თვითონ ამ შეიძლება არ შეიძლებასაც ნაკლები ძალა აქვს, რომ მოერიოს მინდა არ მინდას. მაგაზე აი დიდებმა რო კარგად გავიგოთ ეხლა ვინც დიეტობანას თამაშობს, ხო, რთული ამბავი არის. წარმოვიდგინე უკვე დიდი ხარ წესით, რავი, მინდა არ მინდა და შეიძლება არ შეიძლება. უკვე ახლო არიან, მაგრამ ძალიან ბევრჯერ მინდა არ მინდა იგებს. ან ვიღაცასთან და ბალღებში აპრიორი მინდა არ მინდა იგებს ყოველთვის. შეიძლება აღმოჩნდეს, რომ კი ვიცი, რომ ეხლა არ შეიძლება, მაგრამ ძალიან მინდა. და ამანაც შეიძლება გამოიწვიოს რაღაც ქცევა, რომელიც გვერდიდან რო უყურებთ, ჩვენ ხო ამაზე ვილაპარაკეთ, გიჩდება ხო ეხლა მშობლებს ძირითადად ეგვემართება, ჩვენ ხო ამაზე ვილაპარაკეთ. ჩვენ ხო, აი ხვდები, როგორც კი შენ ამ ლოგიკას უფრო ამ სურათს უფრო კარგად დაინახავ, რომ ბალღებში ეს მინდა არ მინდა უფრო დიდია აპრიორი, ვიდრე შეიძლება არ შეიძლება. უკვე ძალიან ბევრ რაღაცაზე შენ ემოციურად აღარ უნდა იმუშაო, იმიტომ რომ ეგ მოცემულობაა, ხო? როგორც ჩვენ ვიცით, რომ ბალღს ვერ დავსვავთ მანქანის სატარებლად, იმიტომ რომ ბალღია, გაგიკვირდება, მაგრამ დაახლოებით იგივეა, რომ სასწავლო ნაწილშიც რაღაცეები ძალიან ისე არ უნდა მოუთხოვოთ..